მოგესალმებით. ეს არის ბოლო ვიდეო ჩვენი კურსის. ჩვენ თამაში დავამთავრეთ. გავუკეთეთ ყველა ფუნქციონალი, რაც პროგრამაში ქონდა გაწერილი. როგორც გითხარით, ამ ვიდეოში თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ბევრი ლეველი აწყოთ, გააკეთოთ ნიაბათ ბილდ სეტინგებში, სხვადასხვა მტრები შემოიღოთ, კოინები დაალაგოთ და უბრალოდ გაერთოთ და ითამაშოთ. თქვენ საწყისი გეიმ დეველოპმენტის სკილები თან კარგი სკილები უკვე გაქვთ, თქვენ შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ ასეთ თამაშებზე მუშაობა. მოდით შევქნათ საბოლოო პროდუქტი, ან დავაექსპორტოთ ჩვენი ბილდი Unity-დან. ამისათვის შევდივართ file build settings. მოდით build settings-ები განვიხილოთ უფრო კონკრეტულად. ჩვენ უკვე ვიცით რა არის scene build ფანჯარა, ანუ რა სცენას გვაქვს თამაში და რაც გვინდა რომ მონაწილეობთ ეს ყველა აქ უნდა შევყაროთ. შესაბამისად ჩვენთვის სასურველი თანმიმდევრობით. შემდეგ ეს პლატფორმ სერია Unity, როგორც მიგახსენებათ, არის მულტიპლატფორმული, ანუ ნებისმიერ პლატფორმაზე შეგვიძლია გამოუშვათ აი ჩამონათვალე პლატფორმებისა. თუ პლატფორმა არ ვიყენია, ჩვენ შეგვიძლია რომ დაუნლოდ მენეჯერით გადმოწეროთ. აი ეს ღილა იკონკა, რაზეც არის დასმული, ეს ნიშნავს, რომ კონკრეტულად ეს პლატფორმაა მონიშნული. შემდეგ არის კონკრეტული პლატფორმის არქიტექტურა, მაგალითად x86-64. ეს არის 64 ბიტიანი Windows-ი, Mac-ი თუ Linux-ი, ამჯერად მარტო Windows-ი ქვენია, შეგვიძლია გადმოვწეროთ დამატებით პლატფორმები და მოდით შევიდეთ player setting-ში. Player setting-ში უფრო კონკრეტული დეტალიზაცია ბილდის, აი მაგალითად ჩვენ კომპანიას რა ქვია, ის თუშებს თამაშს დავუშვათ, აი კომპანიან. გოთ. Skills ჩიანობის მეერე რა, დავაკეთოთ აი კომპანი. დავაკეთოთ თამაშს. ამის სახელი პროდუქტი, სადაც უნდა ერქვას, ეს არის იკონკა, ანუ რა იკონი თქვა, თქვა დავატოთ აი ეს იკონკა. შემდეგ ესეთი ტაბები არის resolution and presentation, full screen-ები, display resolution, dialogue, ეს არის, როდესაც გავუშვებთ ამოდის რეზოლუციის დიალოგი, ამას ვნახავთ იკონკა, როგორც მივთითეთ აქ გადანაწილი და ყველა იკონკა, splash image, ეს არის ჩვენ შეგვიძლია გავუშვათ თამაშის გაშვებისას ჩვენი რაღაც splash screen-ი, ასე ვთქვათ, რაღაც ჩვენი კომპანიის logo ან რაღაც და ეს other settings, ეს არის დეტალიზებული setting-ები უკვე Unity-ის დონეზე. მოდი ამას ცვლეს დავტოვებთ და ესეთი რაღაც გავაკეთოთ build and run. მოდით ვით ეს სადღაცას შევინახოთ ჩვენი ფაილი, აი ჩვენ test ვიდეო ეს შევინახოთ new folder-ი, დავაწერეთ build. build-ში შევიდეთ, დავარქოთ, დავშოთ my game. და save. ჩვენ ახლა ნახავთ, რომ Unity build-ობს თან თამაშს. და როდესაც შეივსება თამაში გამოა, აი პირველ რიგში რეზოლუციის screen-ი გამოა და გავუშვებ ჩვენ თამაში. გამოვიდა რეზოლუციის screen-ი, აქ ჩვენ მირჩევთ რა რეზოლუციაზე გინდან გაშვება, graphics quality დავაკეთოთ ფანტასტიკზე და თუ რამდენიმე მონიტორი გაქვს შეგვიძლია ავიჩოთ მონიტორი. ინფუთი როგორც ხედავთ, შეგვიძლია გარედან დავაყენოთ ჩვენი ინფუთია, ინფუთ მენეჯერი, რომელიც ვისწავლეთ. მოდით დავტოვოთ უცხოელად და გავუშვოთ. გამოვიდა პირველი splash screen-ი და ჩაერთო პირველი სცენა. main menu. მოდით ჩავამოწმოთ, ყველაფერი ხო კარგად არის. კუიც არ დავაწვეთ, რადგან გამოვა. მოდით შევიდეთ play პირველი. Ciao a tutti i level. Oh! How we get to Tamash? Now we menu. And we Tamash. ქენი პირველი თამაში გააკეთეთ. წარმატებას გისურვებთ. ნახვამდის.